ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც დიმიტრი ხუნდაძე საკადრო პოლიტიკის პრობლემებზე საუბრობს, მაინც არ ამბობს თუ კონკრეტულად ვისთან დაკავშირებით აკეთებს ამ განცხადებას, თუმცა ფაქტია, რომ დიმიტრი ხუნდაძე კვლავ არის უკმაყოფილო ირაკლი კობახიძის პოლიტიკით. დღეს ის მედიასთან საუბრობდა კობახიძის გადაწყვეტილებაზე, ერთის მხრივ მოუწონა გადაწყვეტილება პლასმასის ბოთლებთან დაკავშირებით რეგულაციის გადავადების შესახებ, თუმცა მეორეს მხრივ თქვა, რომ საკადრო პოლიტიკაში კვლავ რჩება პრობლემები და მიუხედავად იმისა, რომ ეს ამ პრობლემის შესახებ მან რამდენიმე თვის წინაც ისაუბრა, მაინც არის მოუგვარებელი და უგულებელყოფილი ირაკლი კობახიძის მთავრობის მხრიდან. გარდა ამისა, ის ამბობს, რომ დეცენტრალიზაციის პრობლემაა რეგიონებში და მისი ხარისხი კიდევ უფრო მეტად გასაუმჯობესებელია, ამიტომ ფიქრობს, რომ ირაკლი კობახიძეს ამ მიმართულებით პრობლემები მოსაგვარებელი აქვს. საკადრო პოლიტიკის კუთხით ხარვეზები ქართულ ოცნებას კიდევ აქვს, ვერ ვიტყვი ეს მოგვარებულია, მთავარია რომ სწორად იქნას დაორგანიზებულიც და ის საკითხები რაც ჩვენ წამოწიეთ, რომ იქნას გათვალისწინებული, ამ კუთხით ჯერჯერობით ვერ ხედავთ წინსვლას, ასევე ვერ ხედავთ წინსვლას, რომ დეცენტრალიზაციის ხარისხი მუნიციპალიტეტებში იქნას შენარჩუნებული, რომ რაც შეიძლება სწრაფად იქნას გადაწყვეტილებები მიღებული, ეს ხარვეზები კიდევ არსებობს. ავტომობილებთან დაკავშირებით თქვენ ნახეთ, რომ ნაწილობრივი კომპრომისი მივიღეთ, მაგრამ ეს კომპრომისის გადაფარა მაღალმა ფასმა, მაგრამ რაც შეეხება პლასმასის აკრძალვასთან დაკავშირებით, ჩვენ ვიდოთ სრული კომპრომისი და ამისთვის რა თქმა უნდა გონივრული კომპრომისისთვის პრემიერს მადლობას ვუხდით. რას გულისხმობს დიმიტრი ხუნდაძე, როცა საკადრო პოლიტიკის პრობლემებზე საუბრობს, ამაზე უფრო ცლად თავიდანვე საუბრობდა, ამბობდა, რომ ძველი მეოცნებეები არიან ადამიანები, რომლებიც ამ პარტიაში იყვნენ 2012 წლიდან და დღეს არ არიან სათანადოდ დაფასებულები და წინა ხაზზე არიან წინა ხელისუფლებიდან გადმობარგებული ფიგურები და შესაბამისად ამ პოლიტიკის შეცვლას თხოვდა ის ირაკლი კობახიძეს, თუმცა ამ პრობლემაზე ის დღესაც საუბრობს, ჩანს რომ კონკრეტული ცვლილებები მან ვერ დაინახა კობახიძის პოლიტიკაში. ქართულ ოცნებაში გვეუბნებიან, რომ დიმიტრი ხუნდაძემ უფრო კონკრეტულად უნდა დაასახელოს, თუ ვისი დაჩაგვრა აწუხებს მას ქართული ოცნებით. რატომ დიმიტრის განცხადებაზე თუ რას გულისხმობდა, ეს უნდა გითხოთ მას. შესაბამისად და ამაზე არაერთხელ მათ შორის ბატონ პრემიერს აქვს გაკეთებული განცხადება, რომ არის რას გულისხმობს ბატონ დიმიტრი, მაშინ პირდაპირ კონკრეტული სახელებით გვარებით მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ეს ასეთი ზოგადად წუხილებით თუ არის მოსაზრებები თუ რაც აქვს, ბატონ დიმიტრის თუ აქვს შესაბამისად კონკრეტული ასე ვთქვათ გვარსახელებით თუ პოზიციებით, ასე შემდეგ ეს იქნება ბატონ პრემიერი თუ სხვა უწყება, დარწმუნებული ვარ, რომ კონკრეტული სიით გაიგებს. ბატონ ირაკლი ძალიან პოზიტიურად და მე ერთსაც გეტყვით, რომ როდესაც ხარ ხელისუფლებაში და ამ შემთხვევაში მთავრობის ხელმძღვანელი ხარ, გასაგებია რომ შეიძლება ყველა პოზიციაზე ეს წარმოუდგენელი არის, მაგრამ და ვიღაცას ასეთი განცდა ქონდეს, მაგრამ აქ არის სამართლიანობის პრინციპზე საუბარი. ამიტომ მე ვერ გეტყვით ახლა ბატონ დიმიტრის განცხადების უკან რა დგას და რას გულისხმობდა, ეს მას უნდა გკითხოთ და ალბათ მეტ კონკრეტიკას მიიღოს. მე სხვას ვერ ვხსენებ. დიმიტრი ხუნდაძის განცხადებები, როგორც ხალხის ძალის წარმომადგენლის განცხადებები პოლიტიკურ წრეებში უმნიშვნელოდ არ მიაჩნიათ, მიუხედავად იმისა, თუ რა ტონი და ხასიათი ექნება ამ განცხადებებს, იქნება ინიციატივა ქართული ოცნების მიმართ, თუ იქნება კრიტიკა ხელისუფლების მისამართით, გამომდინარე იქიდან, რომ პოლიტიკურ წრეებში უკვე კითხვებსაც არ აჩენს, თუ ვინ დგას ხალხის ძალის უკან და ამჯერადაც ისინი, ვინც იყვნენ ერთ დროს ქართულ ოცნებაში ან ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობდნენ, ამბობენ, რომ დიმიტრი ხუნდაძის ამ განცხადებების უკანაც არის ბიძინა ივანიშვილი, რომლის სურვილია, რომ მოამზადოს ნიადაგი იმისთვის, რომ ირაკლი კობახიძის გადაყენება მოხდეს სამომავლოდ და შესაბამისად ეს ეჭვები გაჩნდა მას შემდეგაც, რაც ხუნდაძემ კვლავ გაიმეორა, რომ კობახიძის პოლიტიკით უკმაყოფილოა. ხუნდაძის და მსგავსი ტიპების განცხადებები ნიშნავს იმას, რომ ამზადებენ კობახიძეს იმ სავარაუდო გადაწყვეტილებისთვის, რომელსაც მიიღებს ბიძინა ივანიშვილი და მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება ის საკადრო ცვლილება, რომელიც ასეთ დროს მზადდება ხოლმე უშუალოდ ბიძინა ივანიშვილის მიერ. გულისხმობ
გადადგომას, გადაყენებას კობახიძის მინისტრთა კაბინეტის. ამას ნიშნავს მსგავსი ტიპის ეგრეთ წოდებული უსიამოვნებები და ეგრეთ წოდებული კრიტიკები, რომლითაც გამოირჩევიან ხოლმე ის ადამიანები, რომლებიც პირდაპირ არიან დაკავშირებული ბიძინა ივანიშვილთან. ბიძინა ივანიშვილს რა თქმა უნდა შეუძლია რომ მოხსნას ერთი ადამიანი დანიშნოს მეორე, ამ თქვათ მინისტრთა კაბინეტი ასე შემდეგ, მაგრამ ეს არის ერთი გზა. მეორე გზა არის მაგალითად დაარქვას რაც გინდათ ის დაუძახეთ. მესამე გზა არის მაგალითად, როდესაც აი ესეთი ტიპის დელეგაციის, ესეთი ტიპის პრეზიდენტი ჩამოვა, ან თქვათ მაღალი თანამდებობის პირი სხვა ქვეყნიდან როგორიც ალიებია, პრემიერი რომელიღაცა რიგში იდგეს და იქ ის იყოს მთავარი. შესაძლოა ახლა უნდა რომ სხვა თავის ხელქვეითებს შეაქმნევინოს საინფორმაციო ფონი იმისთვის, რომ კობახიძის და მისი გუნდის წასვლის დრო მოვიდა. საკადრო პოლიტიკასთან დაკავშირებით უკმაყოფილებას ერთხელ უკვე გამოეხმაურა ირაკლი კობახიძე მედიასთან, თქვა რომ თუკი დიმიტრი ხუნდაძე მის პოზიციას კიდევ უფრო მკაფიოს გახდიდა, მზად იყო დიალოგისთვის, თუმცა მაშინ ეს თემა მეტად არ გაშლილა. დღეს კი ირაკლი კობახიძის პასუხი დიმიტრი ხუნდაძის ამ განცხადებას არ აქვს. გარდა ამისა, საინტერესოა თავად პრემიერი ხედავს თუ არა ხუნდაძის თუ სხვა წარმომადგენლის ხალხის ძალიდან კომენტარების მიღმა ბიძინა ივანიშვილს და მის სურვილებს. ამ კითხვაზე საინტერესო იქნებოდა მისი პასუხი, თუმცა ირაკლი კობახიძე დიდი ხანია მედიასთან აღარ ჩნდება.